ჯანსაღი ბიზნეს გარემო, ახალი ინვესტიციების მოზიდვა, კერძო საკუთრების დაცულობა და ეკონომიკური ზრდის ფონზე საზოგადოების კეთილდღეობის ზრდა. ეს და სხვა საკითხები 2020 წლამდე გაწერილი ქვეყნის მთავარი სტრატეგიული გეგმის ნაწილია, რომლის პრეზენტაციაც დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა უმასპინძლა. შეხვედრას დოკუმენტის ავტორი სამინისტროს პირველი პირები ესწრებოდნენ. ევესამთან ფინანსთა მინისტრი აცხადებს, რომ დოკუმენტის მთავარი მიზანი ეკონომიკის კონკურენტუნარიანობის გაზრდაა, რომელიც ქვეყანას არსებული ყველა პრობლემის გადაჭრის საშუალებას მისცემს. ნოდარ ხადურის ინფორმაციით, ქართული ეკონომიკის წარმატება სტრატეგიულ დოკუმენტში გაწერილი პუნქტების განხორციელებაზეა დამოკიდებული. მიმდინარე წელს საერთაშორისო რეიტინგში, რომელსაც მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი ატარებს, 5 პუნქტით დაწინაურდა საქართველო. თქვენ იცით, რომ ინვესტიციების მოცულობა წელს მეორე კვარტალში გაზრდილია შარშანელ მეორე კვარტალთან შედარებით. ეს ადასტურებს იმას, რომ კურსი, რომელიც ხელისუფლებამ აიღო, არის სწორი და რაც მნიშვნელოვანია, ეს სტრატეგია გამოიღებს ძალიან კარგ შედეგს. ქვეყნისათვის 2020 წლამდე არსებული დოკუმენტის მნიშვნელობაზე საუბრობს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრიც. დავით ნარმანიას განცხადებით, სოციალური საკითხების მოგვარება, მეტი სამუშაო ადგილის შექმნა და განათლების სისტემის განვითარება სტრატეგიული გეგმის მთავარი გზავნილებია. მისი თქმით, მთავარი ეკონომიკური დოკუმენტი ეკონომიკის განვითარებას მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. აქ არის საუბარი როგორც ეკონომიკური ზრდის და განვითარების ძირითად მოტივატორებზე, ასევე სოციალურ საკითხებზე, რომელიც ძალიან წვავედ იდგა ჩვენს ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში. ეს არის დასაქმებასთან დაკავშირებული საკითხები და რაც ყველაზე მთავარია, ამ დოკუმენტის ბოლოში არის მოცემული ინდიკატორები, ანუ მაჩვენებლები, რომლითაც უნდა შევაფასოთ ყოველწლიურად პროგნოზი, რამდენად მართლდება და რამდენად რეალურად ხდება ქვეყნის ეკონომიკური განვითარება.